რამე კადრები გავუშვი რა, რა მნიშვნელობა, კადრე 6-იანზეც ეგრე არ გავაკეთეთ. ბიჭო, ეს ძალიან სპამი ისა წავიღო. დრაკი დადეთ. Niente più ti rega questo. დადე. არ დადებ და დაგეძინებ. აა, ტნავში ჩამივიდა წყალი. Neanche questo tempo grigio. Di musica e di uomini che ti son piaciuti. რაიმე რა ხორცი. One, two, one, two, აუ, ტვინი გამეყინა, დედას გეფიცები უკვე. საფულე მაინც გამომართვით. დედა! მესმის? Chips. Da ti do di do, chi boom, chi boom boom. Da ti do di do, chi boom, chi boom boom. Da ti do di do. დაიკიდე და ქოლკი ჩაერთე. Via, ამბების მიუხედავად რუსთაველის გამზირზე დილიდან მოდიან მოქალაქეები. უნდა დაიჭირე! მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გამარჯვება, ძალიან ბევრი მომენტის გამო გავითვალისწინოთ ის, რომ ზედიზედ 2 წელია საქართველოს ნაკრები პირველობას არ უთმობს და ზედიზედ ორი გათამაშებაა ჩვენი მორაგბეები არ მარცხდებიან რუმინეთის ნაკრებთან და აღსანიშნავია, რომ სწორედ ჩვენმა მორაგბეებმა განაცხადეს, რომ მათ შეძლეს საკმაოდ ცუდი მსაჯობის და ცუდი მოედნის საფარის დაძლევა და თამაში სასურველი ანგარიშით დასრულდა. და მე მაპატიეთ საათის დროსაც წავიდე. კაცო, გითხოვ მე აქა და მერე შეგაკეთებ. მე შე ჩაი და ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ ის ბრიფინგი, რომელიც ამ Vieni via con me. Entra in questo amore. ფეხები ფაქტობრივად არ მიჩანს, ესე მარტო ზედა ტანი ვარ, ხო? თვითონაც ვირტუალკასავით გამოცხადება ვარ რა. მთლიანად ჩან ვარ? ესე ვარ? C'è una cappa ესე? ეს ლამაზი ვარ? რუსთავი ვარ, ცუდად მემეცნე, მე ლამაზი გოგო ვარ აშკარად. მერე მეორე ჩვენ ნაშებთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა მე სალონში ვერ მივსულვარ. It's wonderful, it's wonderful. I dream of you, chips, chips. Da ti do di do, chi bo. რა ვიცი რომ მოღრეცილი ხარ. Da ti do di do, chi bo, chi bo bo. აუ მე კეთებს რა რა უჯი. და ჩანდეს ტრუსიკია? მოკვეჩინება შენ ეს ტელეფონი რა. არა მე ვარ ჩვენ არ ხო, 10 წამით არ არის დარჩენილი, ხო, არ არის და ჩვენ შევდივართ ბატონო ირაკლი, გეხვეწები. წავიდა, წავიდა. თამაში ჩაბას. კი, იმას დავუსხი რა, ნახე. ეხლა გინდა? უნდა, ცუდად ხარ. ჩვენი პარტიის კანდიდატი ვინ იქნება? თქვენ პახმელეთზე ხო არ ხართ? ამ კუთხით განსაკუთრებით გამოირჩა პოლონეთი, ავსტრია და ჩეხეთი, შესაბამისად 72, 35 და 30 პროცენტიანი მატებით. პახმელიაზე რა ამოვიდა ღილში. იცი რა გამისიჯია აქ? აბა დაილოცე, დაილოცე, ეგრე არ დალევა. შამპანიურიანი თვალები მაქვს. მანქანა უკან ფრთხილად. ჩი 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 ჩი. ელა. უმაგდებ, მანქანაზე ვარ. არა, გადი მითხარი რომ მანქანა. გეუნები. ძირითადი მოთხოვნა ეს არის ამ სამეთვალყურეო საბჭოს გაუქმება. და გადარჩი? სიყვარული გარჩევდი და მე ჩამაწერილი გენაცვალე მე არ ჩავ. კაი, ეხა სიჩუმე ჩავწერ. გაწყდებით მე. ხომ ახლა შენი ჯიგარო. მე ვარ სიმართლის მცველი, ამ ფარი აქებული არ. დამასა, დამასა რა შემისაბარია. არ არის, მაგრამ აუ გავაშ ხურში რა ლაპარაკობ, მე რატომ ესმის ჩემი ლაპარაკის დროს, კაცო, კაცო, კაცო. ჩუმად იყავით ეხლა თორმე. ხო, ეს რანაირად მოკაკ. Yeah, you can go again. ბაკლოსანი ერთ-ერთია იმ პრეპარატებს შორის, რომელიც აფთიაქში ყოველგვარი შეზღუდვის მორჩები ჩართოს და გაიყვანე მე. აიდე ჩემი დედა. ევროპის ჩემპიონატის თასისთვის ერთი კვირის მანძილზე კონტინენტის საუკეთესო გუნდები იბრძოლებენ. იქნება უკან დახევის პოლიტიკა როგორც რუსეთის, ასევე ოკუპირებული ტერიტორიების დე ფაქტო ხელისუფლებების მიმართ. ეს ზურგზე მოგეკიდოთ? არ წამოქციოთ, ოღონდ, ხო? არ წამოქციოთ, ეხა რუსთავი ორზე ჯავს ჩემზე ნუ იყრით, გაიგეთ? რუსთავი ორი. ჩავედით უკვე ხაშურში. იქცევა მე იმაში მიდივარ, მე დაიმაში კაცო. ნაწყენები ვართ, რომ ჩვენი მკვდარი არ მოგვცეს. ვინ მოასვენებდა, ვინ მოყვებევდა? აბა ნათესაობა, მეტი ვინ? აბა მარტო ხო არ მოვიდოდა მკვდარი. ეხლა ჩვენ ადგებით. აბუბექირ ბილგიჩმა და ოზქან ოზთურქმა. საღამომშვიდობის ცეზარ ჩორჩელი. თუ გადმოიყვანეს უკვე იზოლატორში ცეზარ ჩორჩელი, ცეზარ ჩორჩელი, ცეზარ ჩორჩელი. ცეზარ ჩორჩელის შესახებ, ცეზარ ჩორჩელის ბიუჯეტი მომავალი წლის განისაზღვრა 8 მილიარდ 9 90 მილიონი ლარი. და ერთგვარი რაღაც კონტროლის მექანიზმი შეიძლება იყოს მოსამართლეთა საქმიანობასთან დაკავშირებით. ბეჟაშვილი ჩაწერო. საერთო სასამართლოების შესახებ კანონპროექტის იზრდება შემწეობები დევნილებისთვის ახალი წლიდან 22-დან 45 ლარამდე, ასევე სიმბოლური თანხით ერთ ლარად მათ. რატომ ფიქრობენ პარლამენტის წევრები, რომ პრეზიდენტმა შესაძლოა დაბლოკოს კანონპროექტი და როგორი იქნება უმრავლესობის შემდგომი ნაბიჯი? კანონპროექტი ისევ პარლამენტს დაუბრუნდა, ამის მის დასამტკიცებლად. პრემიერმა და გენერალურმა მდივანმა სწორედ მათ კითხვებს უპასუხეს. ნინო სამყურაშვილი მუშაობს მედია ცენტრში დღეს დილიდან და ის პირდაპირ ეთერში გვერთვება. დიახ, ვიდრე პრესკონფერენცია იქნებოდა ანდრეს ფოგ რასმუსენის და შორის მარიამ გაფრინდაშვილიც იყო, რომელიც საკმაოდ დიდია იმისთვის, რომ ძველ ფუნიკულორსაც მოსწრებოდა, მაგრამ რატომღაც საბაგირო ტრამვაით დღეს ცხოვრებაში პირველად იმგზავრა. მარიამ, ხომ არ შეგეშინდა? გიორგი, არ შემშინებია, თუმცა შენგან განსხვავებით მე ასაკი არ მიწყობდა ხელს იმისთვის, რომ პირველად. ნინო სამყურაშვილი მუშაობს დღეს დილიდან პარლამენტში და სწორედ ის ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, შენ ეთერში ხარ და გისმენთ. ამ წუთებში აქციის მონაწილეები უკვე ტოვებენ პარლამენტის ყოფილი შენობის მიმდებარე ტერიტორიას და როგორც ისინი აცხადებენ, მსგავს აქციებს ისინი მომავალშიც გამართავენ. ყველა ბრალდება აბსურდია. ამიტომ ის სასწრაფოდ უნდა განთავისუფლოს პატიმრობიდან. თორემ მე აქ დავიწყებ უვადო შიმშილობას. არ ვიცი, მე დიდი მადლობელი ვარ ივანიშვილის. მე შენ მიიღე, რა მე მივიღე თუ არ მივიღე 100 მანეთ, 100 რატო არ გადაუღე? გამდგარია, გამდგარია ესა. და ისე თქვა, ისე რომ აღარ შეიძლებოდა და შიგ მოვყვე და ვედრა მედგა თავში და გეგონება დოლ არ მომუკრაბენო. გადაშენები გზაზე და საქართველო გადაშენებიან, მე მშიერი კაცი შვილ გააკეთებს. მოისმინე, სიცრუეში არ გაცხოვრებთ მე არ გაცხოვრებ სიცრუეში. გამოსავალში რაღა უნდა იყო. დღეს მესტიაში ჰაწვალის გორაზე ერთდროულად 1000-ზე 1000 რა შუაშია? ეგრეთ წოდებულ ტრავერტინების ველზე სამუშაოები ამ თეატრის შექმნა ყველგან შეიძლება, ასანთის სკოლებშიც კი. თქვა რამდენიმე თვის წინ ამ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა. გადაგვრჩა მარჯანიშვილის ქუჩა. გარდა ამისა, აქ იმყოფებიან ქვეყნის всё, გავჭედო. ჰათაის პროვინციის ადმინისტრაციის წარმომადგენლები და მესაზღვრეებთან დიდხანს თათბირობდნენ. იყო თუ ბუზები მას ხდებიან ყველგან, გავგიჟდი პროსტა რა, აღარ შემიძლია. აი ყველგან ბუზი მაზის. მის ცხენის წელიწადში დაბადებული ადამიანების უმეტესობაც სწორედ ამ თვისებებით არის დაჯილდოვებული. საქართველომ ფრანგულ მხარეს 2010 წელს ძალიან შემოდის ამის ხმა. წკავწკავი წკავწკავებენ, იწკავწკავონ, წკავწკავებისგან, წკავწკავით. ჯუმათი ხარ შენ? კაი გაჩუმდი, გთხოვ, ძალიან გეყვეწები. მოდი აჩიკო, ჩემთან მოდი. როგორ 200 ლარს ბოლო? ანუ 200 ლარს ვინც იღებდითო, იმათ აღარ გადაგიხდით 200 ლარს თუ უკანა. ვაიმე ძალიან მიში ვარ. რა გინდოდა რა? ეცინებოდა და შენ არ მოკეცი. ვაიმე. კაი, მერე მოგიტყვი. ძალიან მაგარი სერია გველოდება. ზალიკო, შენ იცი როგორ უნდა გააშიშვლო ქალი? არ იცი, რა ვიცი, მე მგონია, რა ვიცი, აქამდე ვიცოდი და რა ვიცი, დღეს თუ რამე ახალს შემომთავაზებ. აი შენ დღეს ისწავლი მანქანით როგორ უნდა გააშიშვლო ქალი. ხო, ეგრე არ მიცდია რა.